დაციარ ჩვენ ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ეკა გიგაური საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი არჩილ ჩოფიკაშვილი კონსტიტუციის 52 მუხლი გამგეობის თავმჯდომარე ასევე გადაცემაში მონაწილეობას მიიღებს მაიამ წარიაშვილი თბილისის ყოფილი პროკურორი და გადაცემის ბოლოს კახა კუკავა თავისუფალი საქართველოს ლიდერი დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ეკა ბატონო არჩილ დავიწყებთ თქვენგან ეკა გიგაურს მიმართავ პირველი შეკითხვით რას აპროტესტებენ არასამთავრობოები იქნებ კარგად აუხსნათ მაყურებელს ეხლა ვისი უვადოდ გადანიშნა მიდის და რაშია პრობლემა იქნებ მარტივად რომ გაიგოს მაყურებელმა რა არის თქვენი წუხილის მიზეზი მოგესალმებით დიანა დიდი მადლობა ამ საკითხის წამოწევისთვის ასე ვთქვათ ჩვენ პირველ რიგში ვაპროტესტებთ იმას რომ კონკრეტული მოსამართლეების მიმართ კანონი არ გამოიყენება ისე როგორც თავიდან იყო გამიზნული ხომ და ამ შემთხვევაში ეს მოსამართლეები არიან ბატონი მურუსიძე და კიდევ ერთი მოსამართლე რომელიც დაინიშნა გამოსაცდელი ვადით, მაგრამ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ფიქრობს, რომ ამ ადამიანებმა არ უნდა გაიარონ გამოსაცდელი ვადა და მათი დანიშნა გამოსაცდელი ვადის გარეშე დღესვე უნდა იყოს შესაძლებელი. მათ ხომ მალე გაზდით გამოსაცდელი ვადა რა? მალე არ გაზდით, მაგრამ აქ კიდევ პრობლემა ისიც არის, რომ ფაქტიურად მათი გადანიშნა ხდება ისე, რომ არ იქნება განხილული მათი წარსული საქმიანობა, რაც ასევე წარმოადგენს პრობლემას. ეხლა ერთის მხრივ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ამბობს, რომ ამისი უფლება მათ აქვთ, იმიტომ რომ სულ ცოტა ხნის წინ პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც იმ მოსამართლეებს, რომლებსაც გამოცდილება აქვთ მუშაობის უზენაეს სასამართლოში, მათ ისინი არ უნდა დაინიშნონ გამოსაცდელი ვადით. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კანონი მიღებული არის უკვე შემდგომი საქმეებისთვის, ან თუკი შემდგომში დაინიშნებიან მოსამართლეები, რომლებსაც აქვთ გამოცდილება უზენაეს სასამართლოში მუშაობის, ამ შემთხვევაში მათ ეს კანონი, ახლად მიღებული კანონი შეეხებათ და იმ მოსამართლეებს, რომლებიც ამ კანონის მიღებამდე იქნენ დანიშნული, მათ ეს არ შეეხებათ. ეს არის ძალიან ელემენტარული რამ, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ ეს კანონი არ შეიძლება, ამ კანონს არ შეიძლება ჰქონდეს გავლენა წარსულ საქმეებზე. ეს არის ელემენტარული ცოდნა, სამართლებრივი ცოდნა და ჩვენთვის გაუგებარი არის უვადო დანიშნვის საკითხი უნდა განიხილოს სხვა იუსტიციის საბჭომ ახალი როცა შეიკრიბება, როცა ამის ვადა მას მოუწევს, ანუ ამას ამოწევს. რა თქმა უნდა, როდესაც გაავა სამწლიანი გამოსაცდელი ვადა, ამის შემდეგ ან კიდევ თუკი პარლამენტი მიიღებს დადგენილებას და კანონში შევა ცვლილება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ახლად მიღებული კანონი შეეხება ასევე იმ საქმე ისეთ დანიშნებს, რომლებიც ამ კანონის მიღებამდე მოხდა. ანუ დღეს ჩვენ ეს არ გაგვაჩნია და ჩვენ გვაქვს საფრთხე. კანონი არეგულირებს, ანუ დღეს მოსამართლეთა დანიშნა რა უვადოდ თუ წინასწარი ვადის დათქმით, ანუ დღეს რა არეგულირებს ამას? დღეს არეგულირებს საქართველოს კონსტიტუცია და ასევე საერთო სასამართლოების შესახებ კანონი. ანუ მათ აქვთ უფლება უვადოდ დაინიშნონ თუ უნდა იყოს წინასწარი სამწლიანი? ამ შემთხვევაში, როგორც იცით, საკონსტიტუციო სასამართლომ შეაჩერა. რა თქმა უნდა, შეაჩერა, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ იმ მოსამართლეებს, რომლებსაც აქვთ მუშაობის სამწლიანი გამოცდილება, მათ შეიძლება გამოსაცდელი ვადა არ შეეხოთ და ზოგადად ამ შემთხვევებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ახალი კანონი მივიღოთ. ანუ საკონსტიტუციო სასამართლოს არ უთქვა რომ ეს ავტომატურად უნდა გავრცელდეს უკვე დანიშნულ მოსამართლეებზე და ან უვადოდ უნდა გადაინიშნოს აბსოლუტურად ყველა მოსამართლე, რომელსაც აქვს სამწლიანი გამოსაცდელი ვადა. დღევანდელი კანონმდებლობით ბატონ მურუსიძეს ეკუთვნის, რომ გაიაროს გამოსაცდელი ვადა და მხოლოდ ამის შემდეგ, მას შემდეგ რაც იუსტიციის სამინისტრო შეაფასებს მის საქმიანობას, ამის შემდეგ იგი უვადოდ დაინიშნოს. მაშინ რა სურს იუსტიციის საბჭოს მისი მეცადინეობა
მთავარი სკენარის მიმართული, რომ ვიდრე ასეთი შემადგენლობა არსებობს, სასწრაფოდ გადანიშნონ და უვადო მოსამართლეობის სტატუსი მიანიჭონ ამ მოსამართლეებს? მე ვფიქრობ, რომ სულ უახლოეს პერიოდში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობა შეიცვლება და ზუსტად სანამ ეს ცვლილება მოხდება, მათ გაზდით ვადა, როგორც იცით, ამიტომ სანამ ეს ცვლილება მოხდება, ისინი ცდილობენ, რომ მაქსიმალურად განახორციელონ ისეთი ქმედებები, რომელიც იქნება მათ ინტერესებში, და ამ შემთხვევაში მათ ინტერესებში არის ზუსტადაც ბატონი მურუსიძის უვადოდ დანიშნა სასამართლო სისტემაში. კარგი, ბატონ არჩილ, ეს იუსტიციის საბჭოს მუშაობაში თქვენ ხედავთ მცდელობას, რომ მურუსიძე ხელახლა აღჭურვონ ამჯერად უკვე უვადო მოსამართლეობის სტატუსი? დიახ, მოგესალმებით იანა. რა თქმა უნდა, ნუ გავრცელებული ინფორმაცია და ის განცხადება, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა გავრცელეს, მიუთითებს იმაზე, რომ ეს გადაწყვეტილება არის დაგეგმილი და ეს ნამდვილად არ არის ახალი ამბავი. აქამდეც ჩვენ ყოველთვის ვამბობდით კონსტიტუციის 52 მუხლი, კოალიცია არასამთავრობო ორგანიზაციების, რომ ეს ესე ხდება. აქ ახალი არაფერი არ არის და ეს არის, შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი საკითხი მიმდინარე საკითხებს შორის. მთავარი საკითხი, რაზედაც აუცილებლად ყურადღება საჭირო, აუცილებლად რასაც გამოსწორება ჭირდება და რასაც რეფორმა ჭირდებოდა და ჭირდება, არის ის საკითხები: პირველი და მთავარი, კონკურენცია, მოსამართლეთა შორის კონკურენცია თანამდებობაზე გამწესების დროს. ჩვენ კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივაც ჰქონდა ამ საკითხზე, რომ გახსნილიყო ეს დახურული წრე, არ ვიცი რაც გინდათ ის დავარქვათ ამას, ისეთ სიტუაცია, როდესაც თვითონ ანუ ვაკანსია უფრო მეტია ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ვიდრე კანდიდატები. ანუ ფაქტურად კონკურენცია არ არის და მოსამართლეობის სურვილი არ აქვთ იურისტებს, თუ რაღაც ჩაკეტილი წრეა, სადაც ბევრს არ უშვებენ? დიახ, ეს არის ჩაკეტილი წრე, ხელოვნურად შექმნილი სიტუაცია, ისე რომ მხოლოდ და მხოლოდ ძალიან ცოტა ადამიანს და ვიწრო სფეროს ჰქონდეს წვდომა ამ კონკურსზე. და ჩვენ სწორედ ამას ვითხოვდი, რომ კონკურსზე უფრო მეტი იურისტის დაშვება მომხდარიყო, თუმცა ეს არ იქნა გაზიარებული უნისონში ხელისუფლებას იუსტიციის. უფრო მეტი ვაკანსია ვიდრე ამის სურვილი, ბატონ არჩილ? დიახ, და არის სიტუაცია შექმნილი ისეთი, როდესაც 100%-იანი მაჩვენებელი არის, მაგალითად, გამოსასწრელი ვადით დანიშნული მოსამართლეების უვადოდ გადანიშვნის. და თითქმის 100%-იანი მაჩვენებელი არის ამჟამად იმ მოსამართლეების თანამდებობაზე დანიშნისა, ვისაც ამჟამად გადის ვადა, და პირდაპირ ამბობენ ამას და არც მალავენ, რომ იუსტიციის საბჭოს სხვა გამოსავალი არ აქვს, არის ერთის მხრივ. ანუ მურუსიძის შემთხვევაშიც ისინი ამით აპელირებენ, რომ მათ სხვა გამოს, იმიტომ რომ არ არიან ამ გადაცემაში, არ მონაწილეობენ, რომ მათ სხვა გამოსავალი არ აქვს და ეს არ არის მათ მიერ რაღაც მურუსიძის სახარბიელო პირობებში ან რაღაც ბონუსის მიცემა მისთვის. დიახ, აი კონკრეტული ასე ვთქვათ, ადამიანების და კონკრეტული კანდიდატების განხილვა, მე ვფიქრობ, რომ არ არის ასე ვთქვათ არაჯეროვანი და ეს არის სისტემური რეგულირების და სისტემური პრობლემის ერთ-ერთი მაგალითი. ანუ ეს იქნება არა მხოლოდ ერთი კანდიდატის შემთხვევაში, ეს იქნება ყველა კანდიდატის შემთხვევაში და ეს არის კიდეც ყველა კანდიდატის შემთხვევაში. კარგი, ეკავს კითხოთ, ეკა თქვენ ასე 100%-იანი გადანიშნა დახურულია, ასე ვთქვათ, წრე, ვისაც შეუძლია კონკურსში მონაწილეობა მიიღოს, ამ წრეში შეშვებასაც თვითონ იუსტიციის საბჭო არეგულირებს და ანუ თვითონ ხელოვნურად ქმნის იუსტიციის საბჭო ისეთ სიტუაციას, როდესაც მას ყავს ზუსტად იმდენი კანდიდატი, ან უფრო ნაკლები, რამდენი მოსამართლის და რომელი მოსამართლის დანიშნვაც უნდა, და აქედან გამომდინარე, თუ კონკურენცია არ გაიზარდა, არაფერი არ შეიცვლება. ეს ისინი ქმნიან სისტემას, სადაც ერთი და იგივე ადამიანები მოძრაობენ და ახალს არიმატებენ. ანუ 10 წლიანი ვადა, რომელ მოსამართლეებსაც გაუვათ ან გაუვიდათ ეხლახანს, მოხდება მათი უვადოდ გადანიშვნა. ამისათვის შექმნილია საკანონმდებლო გარანტიაც, ამისათვის შექმნილია და არსებობს ნებაც და ამაზე შეთანხმებული. ვინ არის ამ პროცესზე პასუხისმგებელი? რეფორმის ავტორები თუ თავიდან ბოლომდე იუსტიციის საბჭო? ამაზე პასუხისმგებელი, რა თქმა უნდა, არის ხელისუფლება, რომელმაც
ვერგაათ არა ის საჭირო რეფორმები, ვერგაათ არა ის პრინციპული საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც იყო დაანონსებული თავიდან, ვერ პოვა მათ განხორციელება, ჯერ შეჩერდა, კარგად ახსოვს საზოგადოება ტალღები სასამართლო რეფორმის და ამ ტალღებში მივიღეთ ის რეალობა, რაც დღეს გვაქვს და რაზედაც ვსაუბრობ. კარგით, ეკას მინდა ვკითხო. 2015 წლის დეკემბერში, როდესაც ლევან მურუსიძე 3 წლით მოსამართლედ გაამწესეს, მაშინ გაავრცელეს განცხადება არამოსამართლე წევრებმა და ასეთი რამე წერა ამ განცხადებაში, რომ შესაძლებლად მივიჩნიეთ მისი 3 წლით საგამოცდო ვადით დანიშნა მოსამართლედ. მისი სამუდამოდ გამწესებას 3 წლის შემდეგ საბჭოში ახალი კენჭისხრა ესაჭიროება. ამ დროისთვის ჩვენ აღარ ვიქნებით იუსტიციის საბჭოს წევრები. საბჭოს ახალშემადგენლობა შესაძლებლობა ექნება ნებისმიერი გადაწყვეტილება მიიღოს მისი უვადოდ გამწესების თაობაზე. ანუ ამ განცხადების მიუხედავად დღეს იგივე საბჭო ანუ წყვეტს მისი უვადოდ გამწესების საკითხს. თქვენ ცხედავთ იგივე პრობლემას, რაზეც არჩილი საუბრობდა, თუ მაინც ფიქრობთ, რომ ეს ლევან მურუსიძის შემთხვევა, მისი უვადოდ გამწესების შემთხვევა რაღაც მართლა ძალიან პერსონალიზებულია და იუსტიციის საბჭო ძალიან ბევრ შრომობს, რომ ის უვადო მოსამართლედ იქნეს დანიშნული. მე ვფიქრობ, რომ არის ორივე, იმიტომ რომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ზოგადად იმ პრობლემებზე, იმ ტენდენციებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს სასამართლო სისტემაში და მთავარი ალბათ პრობლემა არის ის, რომ ჩვენ სასამართლო სისტემაში გვაქვს კლანური მართველობა და ეს კლანი ზუსტად შედგება იმ მოსამართლეებისგან, რომელსაც მაგალითად დღეს ვსაუბრობთ, ასევე არიან სხვა ეგრეთ წოდებული ოდიოზური ფიგურები, რომლებიც გასული წლების განმავლობაში ნამდვილად კარგად არ ხასიათდებოდნენ და ფაქტიურად ამ ადამიანების ხელში არის დღეს უკვე ყველაფერი. არის მათ ხელში არის მოსამართლეების უვადოდ დანიშნა, მოსამართლეების შეფასება, ასევე არის დისციპლინური პასუხისგებლობის დაყენება მოსამართლეების მიმართ და ასე შემდეგ. დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშე ამ კლანში ცხადია არის ბატონი მურუსიძე და შესაბამისად ზუსტად მის მიმართ არის ეს განსაკუთრებული სენტიმენტები. მე ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ სასამართლო სისტემაში, როდესაც ჩვეულებრივ საქმეებს უყურებთ, ხომ? ანუ საქმის მოგება არის შესაძლებელი, როდესაც საქმე არის სახელმწიფოს წინააღმდეგ, ეს გაუმჯობესება შეიძლება გქონდეს, მაგრამ მეორეს მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი სისტემური პრობლემები, რომელიც უკავშირდება კლანურ მართველობას და ვფიქრობთ, რომ ამ პრობლემებს აუცილებელია, რომ ყურადღება მივაქციოთ და გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ და მათ პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ ეს პრობლემები აღმოიფხვროს. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ის არამოსამართლე წევრებიც, რომლებიც ძალიან კრიტიკულად გამოიყურებოდნენ მაშინ, როდესაც ახალი შემადგენლობა შეიქმნა იუსტიციის უმაღლესი საბჭოსი, ჩვენ მაშინ ვესწრებოდით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომებს და მათ შორის ფაქტიურად იყო ყოველთვის ხოლმე ძალიან ისეთი აქტიური კამათი სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი საუბრობენ უნისონში, ფაქტიურად არიან ერთი წრის წარმომადგენლები და ერთმანეთის ზურგის საზოგადოება. ეკა, ეს ხალხი თქვენ რა ვერსია გაქვთ საერთო ინტერესმა რისთვის? საერთო ინტერესმა იმისთვის, რომ გარკვეული გავლენა მოახდინონ მთლიანად სასამართლოზე და განსაკუთრებით შეიძლება მაშინ, როდესაც განსაკუთრებული ინტერესი შეიძლება იყოს კონკრეტულ მოსამართლესთან მიმართებაში ან კონკრეტულ საქმესთან მიმართებაში, აქაც თავისი გავლენები გამოიყენონ. ეხლა თქვენ გახსოვთ, როგორ უნისონში მოქმედებდნენ ისინი მაგალითად თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის წინააღმდეგ, ხომ? იგი რომ თანამდებობიდან გადააყენეს. მაშინ ფაქტიურად, როდესაც ადამიანმა გამოთქვა განსხვავებული აზრი, მის წინააღმდეგ ყველა გაერთიანდა. კარგით, არჩილს ვკითხოთ. ანუ არჩილ, თქვენც ფიქრობთ, რომ ეს კლანურობა არის ამ სისტემის მთავარი მინუსი და აქცენტი არა მხოლოდ მურუსიძეზე უნდა იყოს გადატანილი, არამედ ზოგადად მთელ სისტემაზე? აქცენტი აუცილებლად უნდა იყოს გადატანილი იმ მარეგულირებელ ნორმებზე, იმ სამართლებრივ იმ კანონებზე, რომელიც არეგულირებს სასამართლო სისტემას და არ შემიძლია არ დავეთანხმოს სახალხო დამცველს, რომელმაც სხვა შორის დღეს განაცხადა, რომ სასამართლო სისტემაში და მართლმსაჯულების სისტემაში მდგომარეობა არის სტაბილურად მძიმეო. აი ესეთი სურათი მივიღეთ ჩვენ იმ რეფორმის ტალღების შედეგად, რომელ ტალღებშიც ფაქტიურად გაიარა იმ საერთო სასამართლოების
არის კანონმა თუნდაც ცვლილებები. Ამიტომ თავარი აქცენტი აუცილებლად ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს კანონმდებლობაზე. Თავარი აქცენტი ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს იმაზე, რომ თითოეულ მოსამართლეს გარანტია ჰქონდეს თანამდებობაზე ყოფნისა, არა იმის მიხედვით, თუ ვისი ერთგული იქნება, ვის დაუჭერს მხარს და ვის სასიკეთო განცხადებას გააკეთებს, არამედ მოსამართლის თანამდებობაზე ყოფნის გარანტია უნდა იყოს კანონი და მოსამართლის თანამდებობაზე ყოფნის გარანტია უნდა იყოს მისი საქმიანობა და მეტი არაფერი. არავის არ უნდა შეეძლოს არც ერთ წრეს, არც ერთ ჯგუფს, არც ერთ თანამდებობის პირს მოსამართლეს მისცეს გარანტია თანამდებობაზე ყოფნის, თუ ის მოსამართლე ამას არ იმსახურებს თავის საქმიანობით და აუცილებელი კიდევ ერთი გარანტია მოსამართლეებისათვის არის დისციპლინური სამართალწარმოების კანონის დახვეწა. კერძოდ, ძალიან ნათლად უნდა გაიწეროს კანონში, რომ ვერც ერთი მოსამართლე ვერ გათავისუფლდება სამსახურიდან და თანამდებობიდან, თუ არ იქნება ძალიან აშკარა და ძალიან კონკრეტული სამართალდარღვევა, და არა ისე, როგორც დღეს არის, რომ დისციპლინური სამართალდარღვევისათვის შესაძლოა მოსამართლე გათავისუფლდეს თანამდებობიდან და ამ შესაძლებლობას, ეს შესაძლებლობა წარმოადგენს ძალიან კარგი არახს გარკვეული, ასე ვთქვათ, გარკვეული პირობების შემთხვევაში და მოსამართლეები, ასე ვთქვათ, არიან მოტივირებულები იმისათვის, რომ რაღაც ჯგუფის ერთგულების და რაღაც ჯგუფის ქუდის ქვეშ იყვნენ და განახორციელონ თავისუფლებამოსილება. ამიტომ აუცილებელია ინიციატივა აიღოს ხელისუფლებამ და ინიციატივა აიღოს კანონმა. ანუ კანონით უნდა იყოს ეს გარანტიები და კანონი უნდა უზრუნველყოფდეს მოსამართლის დამოუკიდებლობას, რომელი მოსამართლეც გადის არჩევნებზე და ირჩევს იუსტიციის საბჭოს წევრს, რომელი მოსამართლეც კონკრეტულ საქმეს და ადამიანის ბედს წვითავს და რომელი მოსამართლეც არის სახე ჩვენი მართლმსაჯულებისა. დიდი მადლობა. არჩილ ჩოპიკაშვილი, ეკა გიგაური იყვნენ ჩვენი სტუმრები. დავემშვიდობები ჩვენ სტუმრებს და კიდევ ერთი სტუმარი ამ თემაზე, მაია მწარიაშვილი, თბილისის ყოფილი პროკურორი.